ყველა ადიდებაზე მია გვიბია საყანემი და ყანიები წელს წალეკათ რა სიმინდიანა იმიანა, მოკლედ დატია ხალხი მშიერი. ხო და თუ არ გაკეთდა დამბა და თუ არ მიაქცია მთავრობამ ყურადღება, აი ხალხი დარჩება ორ წელიწადში საჭმელი ექნებიან და აღარც სასმელი და აღარც მიწა იქნება იქნი. სოფელი დამოკიდებული ვართ ამ ყანაზრებია. საჭმელი ჩვენი მაია და შემოსავალი მაია. ლობიო მოგვყავდა, ხო და სიმინდი მოგვყავდა და აღარც ლობიო გვაქვს, წორ ლობიოც არა ერთი იგი ღმე გააკეთოს კაცმა და ჭამოს და თუ ასე გაგრძელდა, აი ხან გვალვამ გააფუჭა, ხან იმან სტიქიამ გააფუჭა და გთხოვთ დაგვეხმაროთ. ძალიან დაგვაზარალა სტიქიამ, ყანები საყანე ფართობები წააიღო და თუ დამბები არ გაკეთდა და მთავრობამ არ მოგვეხმარა, საყანე ფართობები მიწა აღარ გვექნება და არც მოსავალს ვეღარ დავთესავთ და ვერც ავიღებთ.